გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრმა მარტვილის კანიონის ტერიტორიაზე მიმდინარე ინფრასტრუქტურული სამუშაოები სამეგრელოს მხარის რწმუნებულთან ერთად დაათვალიერა. პროექტის მიხედვით ვიზიტორთა ცენტრი შენდება, ასევე ეწყობა ტურისტული ბილიკები, ხიდები და ნავმისადგომები. რესტავრაცია უტარდება ქვაში ნაკვეთ დადიანების ისტორიულ კიბეს და წყლის წისქვილს. სამუშაოები მაისში დასრულდება. გაზაფხულზე უკვე ვაპირებთ, რომ მივიღოთ ეს ობიექტი ექსპლუატაციაში. აქ ინფრასტრუქტურის განვითარება განავითარებს, ისედაც უკვე შეიძლება ითქვას, სტიქიურად დაწყებულ ბიზნეს ამ ინფრასტრუქტურის განვითარება ხელს შეუწყობს აქ უფრო მეტი ვიზიტორის მოზიდვას, უფრო მეტი შემოსავლების გენერირებას ადგილობრივი მოსახლეობისათვის. მაქსიმალურად ვაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ ინფრასტრუქტურა იყოს უფრო განვითარებული, რათა ყველა ტურისტი მიეცეს საშუალება კომფორტულად ჩამოვიდეს კამიონთან.